Coronavirusit gamozoma pandemiam gegmebi daakorrektira, tumtsa piroba rom tsinandali qovel tsels klassikuri musikis moqvarvlebis quratghebis tsentrshi autsreblat iknebda shesrulebulia. Tsinandalis festivali septembris meore nakhavarshi shedga da varsklotsonasats arts tsels uchioda mekhvadavt imse rom 2020 mteli msokhliosatvis pandemiis tselia. Qolaperi kavshirshi ambobn silknetshi da tkven tsarmoidginet klassikuri musikis festivalis kavshirshi sakmesdan romsats pandemiis pirobebshi cheuzlia shedegze gavdis. Arada mteli im drois განმავლობაში როცა ყველაზე აქტიური იყო ინტერნეტზე მოთხოვნა მომხმარებლები ძირითად სერვისებზე ცდომას ინტერნეტით მაინც ახერხებდნენ და კომპანია შეუფერხებელი მუშაობით ეს ყველაფერი აქტიურად უზრუნველყო. დიახ, პანდემიის პირობებშიც კი სიქნეთი სოციალური პასუხისგებლობითაც აქტიურობას ახერხებს დატვირთული ქსელების ფონზე. შეფერხებები არ ქონიათ და მიუხედავად იმისა, რომ კომპანიისთვის მთავარი გამოწვევა მაინც გამორჩეულად გაზრდილი ინტერნეტ მოხმარების ფონზე აი ამ ყოველთვის მოთხოვნის დაკმაყოფილება იყო. საზოგადოებისთვის, ჩვენთვის ყველასთვის საამაყო ფესტივალი ჩატარდა. საქართველოს ეროვნულმა სიმფონიურმა ორკესტრმა ნიკოლოზ რაჭველის დირიჟორობით დაუკრა, ჩემო ბატონო, უმასპინძლეთ მარტა არგერიხს, დანიელ ლოზაკოვიჩს და ნელსონ გოერნეს. და შემოდგომის კახეთი წელსაც მაინც უწყვეტად იყო მსოფლიო კულტურული მოვლენების ცენტრში. დავით საყვარელიძე წელსაც ჩვენი სტუმარია, ხორციელი, წინანდის ფესტივალის დირექტორი არის, საქმეანდილის სტუმარი და მიხარია რომ არის ჩვენთან ერთად და არც წინანდის ფესტივალის ტრადიცია ირუევა სრულად გაუქონარი ამბების პირობებში და არც თქვენი სტუმრობა. მადლობა მოგზაურობისთვის. დავიწყებ თავიდან, რამდენად რთულია იყო ამის გაკეთება, ალბათ ყველას აინტერესებს. იცით რომ წელი სადღაც ნოემბერში შარშან გამოაცხადეთ უკვე 2019 წლის პროგრამა, რომელიც მერე კოვიდის გამო ვერ შესრულდა, ქონდა ჩაფიქრებული ძალიან დიდი მასშტაბის, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შედგა, მაგრამ სადღაც ივნისის თვეში ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მაინც ჩაგვეტარებინა, იმიტომ გამოჩნდა ერთგვარი ფანჯარა, რაღაცნაირად ამოვისუნთქეთ, თითქოს კარგი შედეგები ჰქონდა საქართველოს, ჩვენ ვიყავით მწვანე ველის ასე ვთქვათ ქვეყანა, სტატუსის ქვეყანა და ასე რომ რაღაც 4 დღიანი ფესტივალი ჩავიფიქრეთ. ეს ფესტივალი რო გაგვეჩერებინა არ ვიქნებოდით მართლები თუნდაც ჩვენი ქვეყნის მიმართ, იმიტომ რომ საოცრად მნიშვნელოვანი იმაში მოექცა, ობიექტივში მოექცა, სოფლიო კლასიკური მუსიკის რაღაცა ესეთი მოყვარულების ცენტრში აღმოჩნდა რა ჩვენი ფესტივალი და სტუმრებთან კომუნიკაცია, რომელიც უწყვეტად გაქვთ მთელი წლის განმავლობაში. ჩვენ უბრალოდ წელიწადის ამ დროს ხდებიან ხოლმე ჩვენი სტუმრები, თორე კომუნიკაცია მუდმივად. ხო, მთელი წლის განმავლობაში ჩვენ უკვე მზად გვაქვს 2020 წლის პროგრამაც კი, ნახოთ უბრალოდ როგორ განვითარდება. იცით რომ კლასიკური მუსიკა არის მთლიანად როგორ გითხრათ არამომგებიანი საქმიანობა, ბიზნეს ენაზე რომ ვთქვათ, ეს არის მუდმივ იმაშია, ასე ვთქვათ, დაფინანსებაზეა, მუდმივ ვთქვათ, ვცდილობთ რომ ყავდეს რაღაც დაფინანსებელი და რაც ყველაზე მნიშვნელო გადავაბავ იმ თქვენ წინა იმას რომ სილკნეტი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი ჩვენი ასე ვთქვათ წარმდგენი ამ ფესტივალის უკვე წლებია. ამ ფესტივალს მოაქვს სხვა დანარჩენი მიმართულებით ეკონომიკური აქტივობა და ამიტომაც არის განსაკუთრებით ჩვენთვის საინტერესო. ფაქტიურად ეს არის იმ რეგიონისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ვთქვათ შემოსავლის წყარო, იმიტომ რომ ამ პერიოდში ჩამოდიან იქ უამრავი ხალხი მაღალი ასე ვთქვათ ხარჯულუნარიანობით, არ მიყვარს ესეთი სიტუაცია, მაგრამ მიწევს თქმა, იმიტომ რომ დატვირთულია იქაური სასტუმროები და ფაქტიურად წელს ერთ ოთახსაც ვერ იპოვიდით იქ, იმდენად დიდი მოთხოვნა იყო და ასეთ დროს, როდესაც პანდემიის დროს დატვირთულია იქაური ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურა, ესე ტურიზმის განვითარებისთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაღაც საკითხი ჩემთვის, როგორც ქართველისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და რა ვიცი, აი ამ ხრივ ეს მხარე ასე ვთქვათ იღებს ძალიან დიდ
დახმარებას. სარგებელი, ანუ სასიხარულოა თავისთავად, როცა დატვირთულობა არის, მაგრამ წლევანდელ რეალობაში დატვირთულობა იყო გამოწვევა თქვენთვისაც, მათ შორის რაღაცა ლიმიტები და შეზღუდვები. ეს იყო ყველაზე დიდი უცნობი, რომელიც ისე უნდა გახსნილიყო, რომ თან უსაფრთხოების წესები ყოფილიყო დაცული და თან ეს ალბათ ფესტივალიც შემდგარიყო. აი რა რა იყო? ყველაზე დიდ, ასე ვთქვათ, ასეთი ნერვიულობა მე არასოდეს არ მქონია, იმიტომ რომ ვიცით რომ ყველაფერს ძალიან დიდი ხნით ადრე სკუპულოზულად გეგმავთ. ამ შემთხვევაში ყველაფერი ხდებოდა სპონტანურად, იცვლებოდა სიტუაცია ძალიან სწრაფად, გვიწევდა რეაგირება და გვიწევდა არა მარტო ჩვენ, არამედ ის საერთაშორისო სტუმრები, რომლებიც გეგმავდნენ რაღაცას და მით უმეტეს მუსიკოსები, იმ ადგილს კი მოუწიათ ძალიან ხშირად რეპერტუარის გამოცვლა და ასე შემდეგ. Ну, მოკლედ ძალიან ესეთი დატვირთული ის კონდა. ტურების მოწვევისას სანამ ხარდაჭერებზე გადავალთ, რამდენად იყო სკეფსიზი, შიში, დათანხმების სირთულეები, რო თქვენები მოგეთ. ესეთი სახელი ქონდა უკვე ჩვენ ფესტივალს და საქართველოს განსაკუთრებით პანდემიის ბრძოლის დროს, რომ ყველას უნდა ფაქტიურად ჩამოსვლა პირიქით, ძალიან გულიწყვებოდათ, ვისაც ვერ მივიღეთ, ვინც ვერ მივიღეთ. უბრალოდ იქ იყო ტექნიკური პრობლემები და გადმოფრენები და ეს ფრენის და ლოგისტიკური ამბები ძალიან რთული იყო და აი ეს მოახერხეთ, რომ ძალიან სტრაფად ლოჯისტიკაზე კიდე ჩვენ Silkroad Travel-ი გვეხმარებოდა და ფაქტიურად არც მიგძნიათ, ისე გააკეთეს, ისე მოახერხეს ამ ხალხის მობილიზება ევროპის ერთ-ერთ ქალაქში, მიუნხენში და შემდეგ უკვე მათი ორგანიზებულად ჩამოყვანა. ჩამოყვანა ერთად. Silkroad Travel-ი რო ახსენეთ, არ მინდა გამოგჩეს ის ქართული კომპანიებიც, რომელიც Silkroad-თან და მის ქვე სტრუქტურებთან ერთად მუდმივად გვერდში უდგან ამ ფესტივალს, რომელსაც ხელმძღვანელობთ. ჩამოყალიბდა თუ არა ეს ჯგუფი და თო? იცით რა, რომელიც გეიმედება წლიდან წლამდე ამ შემთხვევაში როგორც პარტნიორი. ესე იგი, უკვე აი ყველაზე დიდი მიღწევა ჩვენი ფესტივალის ის არის, რომ რამდენ რაღაც ოჯახივით შეიკრა რამდენიმე დიდი ორგანიზაცია ამ ჩვენი, ასე ვთქვათ, მეგობართა წრე შეიკრა. ჩვენ ყავს ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა რუსა მაისურაძეს, რომელიც არის ჩვენი მეგობართა საბჭოს, ასე ვთქვათ, ელჩი, საპატიო ელჩი, რომელიც მეგობრებს ხელმძღვანელობს, ანუ იმ წრეს ხელმძღვანელობს, რომელიც ჩვენთან არის დაახლოებული და ძალიან ბევრია ამ მეგობარი ყავს უკვე, ანუ ის წრე, რომელიც პირველი წრე, რომელიც ჩვენს გარშემო ტრიალებს და იღებს მონაწილეობას ჩვენს ასე ვთქვათ საშინაო საქმიანობაში და ამ წელს ყავს ესეთი გამორჩეული ადამიანი რუსკა, რომელიც გვეხმარება და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მას პირველ რიგში. რასაკვირველია, Silkroad-ის გარეშე ჩვენ ვერ ვიარსებებთ, იმიტომ რომ წარმოუდგენელ რაღაცას გვიკეთებს და მუსიკალურ სფეროში და განსაკუთრებით entertainment-ის მიმართულებით კიდე გეგმავს რაღაც საინტერესო სიახლეებია უახლოს მომავალში. მეც ჩართული ვარ კლასიკური მუსიკის მხრიდან და ამიტომ ძალიან, ასე ვთქვათ, მაღელებს ეს თემა. რაც შეეხება, სხვა მაგალითად, ჩვენი მუდმივი, ასე ვთქვათ, პარტნიორი არის TBC, რომელსაც მინდა რომ მართლა დიდი მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ძალიან დიდ საქმეს გვიკეთებენ ჩვენ და ამ რეგიონს, კახეთს საერთოდ და კლასიკურ მუსიკას. ასევე ვისოლი, რომელიც ფაქტიურად ჩვენი, ასე ვთქვათ, მხარდამჭერია და პარტნიორია და ძალიან გვერდში გვიდგანან. რა ვიცი, ვიზა, ანაგი მინდა იზრდება წრე. იზრდება ჩვენი წრე, იზრდება და ყოველას უნდა რომ რაღაცა წვლილი შეიტანოს, იმიტომ რომ ჩვენი ფესტივალის 80% არის საგანმანათლებლო პროცესი, რომელიც არ ჩანს, რომელსაც ვერ ხედავს მაყურებელი და მსმენელი. იქ ჩამოდიან ძალიან დიდი ცნობილი პროფესორები, მასწავლებლები და ასწავლიან, ფაქტიურად აკადემია გვაქვს იქ მუსიკალური თვენახევრის განმავლობაში. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა My Videos, რომელიც ასევე ამ წელს უკვე ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ძლიერი მხარდამჭერი აღმოჩნდა და რა ვიცი, მეშინია რომ არ გამომჩეს ვიღაცა, ვეცდები რომ ჩავხედო. სია გაიზარდა. არა, ამ დროს ქორწილზე ვარ, აქ გამოგრჩეს. არა, მეგონი ყველა იყო. მეგონი ყველა თქვი, ხო, ნუ იქ რასაკვირველია, სასტუმროებია, რომელიც ასევე ჩვენი, ასე ვთქვათ, ხარდამჭერები არიან, Radisson Collection და Park Hotel და ამ წელს ქონდა ესეთი გამორჩეული კლასიკური მუსიკოსები, მოყვარულები, ჩვენ შარშან ვიყავით Steinway-ის, ასე ვთქვათ,
ასპინძლობდეთ როიალებს, ხოლო წელს ბეხშტეინი საქართველოსი უკვე დამკვიდრა თავი და ბეხშტეინმა დაგვითმო ორი ბრწყინვალე როიალი, რომ სწორედ მარტა არგერიხმა ბეხშტეინზე შეასრულა თავისი კონცერტი. ასე რომ ბეხშტეინის ჩვენი ასე ვთქვათ უკვე პარტნიორი ჩაერთო. ეს ძალიან რთული რაღაცა, ეს როგორც ფორმულა 1-ში Ferrari თუ რაღაცა ასეთი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის, შეიძლება უფრო მეტიც კი ამ საკითხებს რა მუსიკალურ საკრავებს. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ ხალხს, რომელიც პირადად მოდიან, ანუ ჩვენ გვყავს არა მარტო ორგანიზატორები, ორგანიზაციები, მხარდამჭერები, არამედ ჩვენ გვყავს ესეთი აი ეს მეგობართასაც, რომ პირადად ადამიანურად შეუძლიათ თქვათ პერსონალიზებული კონტრიბუცია. პირსერულად მხარის დაჭერა შეუძლია და ასე რომ რა ვიცი, აი ესეთი და ამ პირობებში არ გაჩერდება. მე იმედი მაქვს, რომ მომავალი წელი 2021 წელი იქნება ძალიან გარღვევის და გამორჩეული, იმიტომ რომ ორი წელს შედგა, ყველაფრის მიუხედავად შედგა და შედგა ისეთი დონით, როგორიც ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თუ ვინმე გამორჩა დავი საყვარელი ძეს ან ანალოპია შულს ჩამწვისას, მე ვეუნები მადლობას ყველას, ვინც კი წლევანდელი, შარშანდელი და წინანდლის მოლ ფესტივალებში მიიღებს მონაწილეობას. დათო საყვარელიძეს გამორჩეული მადლობა იმ შრომისთვის, რომელსაც უშუალოდ წევს ამ ფესტივალისთვის, რომლის დირექტორიც თვითონ გახლავთ და მადლობა, რომ არიზარებს, რომ წელიწადის ამ დროს აქ იყოს, მოვიდეს და მადლიერების გარდა მოგვიყვეს იმ გამოწვევების შესახებ, განსაკუთრებით რაც 2020 წელს იყო წინანდლის ფესტივალის ჩატარების წინაშე. წარმატებები, დავით. დიდი მადლობა. მადლობა და წარმატებებს გისურვებ.